საომე ასათიანი რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, რაც მე ინტერვიუს წამყვანი ჩაგვერთვება ახლა Skype-ით და მასთან განვაგზავნოთ საუბარს. გესალმებით, გესალმებით. დღეს ჩვენ დაგისმართ კითხვებს, შევცვალოთ ოდნავ გარემო და თქვენი დამოკიდებულება. თქვენ დამოკიდებულება პირადად ჯერო გავიგოთ, გადაცემის დახურვასთან დაკავშირებით, როგორ მიიღეთ ეს ამბავი? ეს ამბავი არ გამკვირვებია, კარგახანია რაც ახალი მენეჯმენტი მოვიდა და რაც რამდენიმე მცდელობა იყო ხან სხვადასხვა პრინციპით, ხან რეიტინგების პრინციპით, ხან მე ყველა გადაცემა იხურებოდა, მე ნაწილი აღარ იხურებოდა. მოსალოდნელი იყო რომ ესე მოხდებოდა. საქმე იმაშია, რომ მე ცოტა მიჭირს, არც მინდა იმ სხვერპლის პოზიციიდან ვისაუბრო, რომ აი ჩემი გადაცემა დახურეს ან ჩვენი რადიო თავისუფლების და ჩემი და გოგი გვახარიასი. მითუმეტე შემთხვევაში ადამიანურად მართლა გულწრფელა ძალიან მტკივნეულია ის, რომ ია ანთაძე არის ესე ვთქვათ ამ დაპირისპირების მეორე მხარეს, ია რომელიც ჩვენი კოლეგა იყო წლების განმავლობაში რადიო თავისუფლებაში, მე ის ძალიან მიყვარდა, პატივსცემდი, ახლაც ადამიანურად მიყვარს სადია, მაგრამ მართლა არ მესმის ის პოზიცია, რომელსაც ია, ანუ ია არის ბოლო პერიოდში ესე ვთქვათ გამსიტყვებელი საზოგადოებრივი მოწყობის პოზიციისა. ჩემთვის მართლა გაუგებარია ის, თუ რა ლოგიკით ხარ საზოგადოებრივი მოწყობელი და ამას ვამბობ ყველა ეთერში რა თქვენთანაც გავემეორებ, მე მართლა ვფიქრობ, რომ საქმე არ არის ნამდვილად არც ჩემში, არც რომელიმე კონკრეტულ გადაცემაში. საქმე არის იმაში, რომ საზოგადოებრივი მოწყობელი არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ტიპი. ეს ხელისუფლება, ოპოზიციური, რელიგიური, კულტურული, ეკონომიკური და ასე შემდეგ, დღეს არის საფრთხის ქვეშ. მე არ ამგონია, მაქვს გონივრული ეჭვი, როგორც დღეს უყართხოლმე თქვა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი შეძლებს დისტანცირებას მართველი გუნდისგან ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე და შემდეგი. შემდეგი სეზონიდან საზოგადოებრივი მაუწყებელს და ის სიმწავე, რა სიმწავეს თქვენ გადაცემებს ჰქონდა, ანუ აღარ შეინარჩუნებს იმ სიმწავეს, ანუ თქვენი ანუ ფიქრობთ, რომ უარყოფით გავლენას იქონიებს საზოგადოებრივი მაუწყებელზე თვითონ აი ამ გადაცემების დახურვა და საეთერო ბადეზე მთლიანად? მე ვფიქრობ, რომ ბევრი ფაქტორი გვაძლევს გარკვეული რაღაცა შეშფოთების საფუძველს, მაგალითად ის, რომ სწორედ პოლიტიკური და სოციოპოლიტიკური არსიცემებია ის გადაცემები, რომელთა თაობაზეც საზოგადოებრივი მოწონება არ გაქვს და პირდაპირ ამბობს, რომ ეს გაკეთდება შიდა რესურსით. ანუ ეს რა თქმა უნდა აძლევს ეს თან ის გარემოება, გასათვალისწინებელი, რომ მენეჯმენტი როცა შეიცვალა სამეურვეო საბჭომ, ნუ დიდმა ნაწილმა, დიდი უმრავლესობით აირჩია სწორედ ეს კანდიდატი, რომელთა მიმართებითაც, ბატონ ასილ მაღლაფერიძესთა მიმართებითაც იყო ყველაზე მეტი კითხვა არსებობდა მისი კავშირებიდან გამომდინარე, ნუ ბოლო პერიოდში უკვე ბიზნეს ივანიშვილთან, თუმცა მას სხვა პოლიტიკური კავშირებიც აქვს არსულში, ვიცით თქვა, რაც ანუ მოძრაობა ასე შემდეგ. და რასავარია ბიზნეს ივანიშვილის ტელევიზიებში, ასე ვთქვა, მუშაობის გამოცდილება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ავტომატურად უნდა აეგზავნოს მას სადღაც მუშაობა, მაგრამ როცა საზოგადოებრივი მოწყობილობის ისედაც მოყვება ეს, ასე ვთქვათ, რეპუტაცია, რომ ის არ არის ბოლომდე თავისუფალი სამთავრობო გავლენებისგან, და როცა სწორედ ბოლო წლებში იყო მართლა გარკვეული სიო, აი ძალიან ეს ვთქვათ ჩამასახოვან მდგომარეობაში, მხოლოდ ამაზე შორს არ წასულა, მაგრამ იყო თავისუფლების და კრიტიკული აზრი, სწორედ მაშინ მე ვთვლი, რომ რა თქმა უნდა დიდი დარტყმის ქვეშ დადგა ეს რეპუტაცია, რომ აი ეს ტელევიზია კვლავ დაბრუნდება სრულად სამთავრობო ორბიტის ქვეშ, ვერ შეინარჩუნებს იმ დისტანციას, რომელიც არის აუცილებელი ჩვენ პირობებში. ჩვენ პირობებში სადაც გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა, ეს პრობლემები ღრმავდება და დაწყებულია არაოფიციალური მმართველობით და დამთავრებული გაუგებრობით ძალობა სტრუქტურებში, საპოლიციო ძალადობა, ვიცით რა ხდება ყოველდღიურად, ვიცით რეპერების საქმე, ვიცით აფგან მუხტარლის საქმე, ეს პროცესები რეგიონიც მძიმდება პარალელურად. მოკლედ ამაზე საუბარი შორს წავიყვანს და ისევ და ისევ მე ვამბობ აქა და არც მოგვისმენია ჩვენ აი ახალი მენეჯმენტისგან მათი ხედვა, აი ეს სწორედ ეს რაღაცა აი როგორც ამბობენ გარდაკვეთების პრინციპის გაუქმება, აი გარდაკვეთების პრინციპის გაუქმება. რამდენად კარგია ზოგადად ეს, თუ ნამდვილად მიზეზი ეს არის, რომ გარდაკვეთების უქმდება და საზოგადოებრივი მოწყობილი მხოლოდ თავის პროდუქტზე იქნება დამოკიდებული. როგორ ფიქრობთ, იგივე რადიო თავისუფლებას ძალიან ბევრი კარგი გადაცემა ჰქონდა საზოგადოებრივი მოწყობილი, ერთობლივი პროდუქტი. სულ კარგია თუ ცუდი მენეჯმენტის ეს გადაწყვეტილება, როგორ ფიქრობთ?
შემეთელება მაგრამ თალბათ რა არგუმენტებით მიიღეს ჩემი აზრით ცუდია არამხოლოდ ჩემი აზრით იმიტომ რომ მე უბრალოდ ხა უსმენდი გუშინაძიასაც მე არ მესმის ია ამბობს რომ მათ აქვთ დიდი გეგმები მათ სურთ რომ რადიო თავისუფლება საზოგადოებრივი მაუწყებელი გახდეს სრულიად დამოუკიდებელი მათყავდეთ თავიანთი სახეები აი რაში უშლის გარდაკვეთები მაგალითად საზოგადოებრივი მაუწყებელი ხო აი მამინდა განვითარდეს გახდნენ ბოლო-ბოლო ხა ჩვენს რა ესე გარეშე და სრულიად გარეთ მდგომი ფიგურების ხო მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებელი ყველასია ჩვენია კოლეგები ვართ კი მე სხვა მედია საშუალებაში მუშაობ და გოგი გვახარიათ მაგრამ ჩვენ ერთი საქმე უნდა ვაკეთოთ ხო ესე გაყოფა რო აი მაგამაის რა ხელფას ვინ უხდის ამაზე საკითხი თუ აი მართლა არ მესმის ეს ლოგიკა განვითარდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი კი ბატონო გახდეს აბსოლუტურად დამოუკიდებელი და მიუკერძებელი ჩვენ რაში შეუშლებით ხალხს ჩემი ახალ ნახევარსაათიანი ინტერვიუებით, რომელსაც ჰქონდა სამი, ესე ვთქვათ, თავარი მიზანი, ამაზეც მოკლედ მოგახსენებ თუ არის კიდევ დრო, თავარი ჩანაფიქრი იყო ის, რომ გვეთაუბრა, რა შეიძლება მწვავეთ, რა შეიძლება სიღრმისეულად, რა შეიძლება უკომპრომისოდ, სწორედ აი ძალაუფლების ვერტიკალების წარმომადგენელ ფიგურებთან, ოპოზიცია ექნებოდა ეს თუ სამთავრობო თუ ნებისმიერი სხვა რელიგიური და ასე შემდეგ, ის პირები, რომლებიც ანგარიშვალდებულები არიან საზოგადოების წინაშე და საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს რამდენად კარგად ართმევენ ისინი თავს ამ თავიანთ ანგარიშს. სალამ, საინტერესოა. თუ ყოფილა ფონდას პრივატულ საუბრებში თქვენს და ხემწვა ტელევიზიის ხელმძღვანელობას შორის რომ შეიძლება ახალი სეზონიდან თქვენი გადაცემა სხვა ან შეცვლილი ფორმატით ისევ დაბრუნდეს ეთერში. თუ არის ამის შანსი მაინც. არა, ამაზე საუბარი არ ყოფილა, არა, არ ყოფილა, ნამდვილად არ ყოფილა ამაზე საუბარი. ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ახლა მართლა მიჭირს ამაზე მეც არ ამგონია რომ ამ ყველაფრის მე შეიძლება რამდენიმე მცდელობა იყო უკვე რომ რაღაცნაირად დაეხურათ. ოკე, თუ არ არის სურვილი, მათ არ სურთ. ეს რომ მათ არ სურთ ეს ჩემში იწევს, ეჭევს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიდა აი მაყურებელთან ისვდა თქვენს და ამას. არა, იმიტომ რომ აი ჩემი გადაცემა დაიხურა და მე მაგამაი ხა ეკრანზე გამოჩენის ის მაგ საქვია მომენატრება და ნოსტალგია გამიჩდება. ნამდვილად არა. მე მგონია რომ სიმპტომურია ეს. მე მგონია რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ცენტრალიზებას ახდენს და გარკვეულ მონოპოლიზებას სწორედ პოლიტიკურ, სოციოპოლიტიკურ შინაარსზე. და მე მგონია რომ ამ შედეგებს ჩვენ კიდევ ვნახავთ. როგორც მოგეხსენებათ ხა კოლეგები ვართ, ხო? ეს ყოველდღიურ მუშაობაში შეიძლება არ გამოჩდეს, მაგრამ ხდება სამწუხაროდ, საუბედურო, ჩვენს რეალობაში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და ძალიან სერიოზული ფაქტი იქნება კრიზისები სხვადასხვა და ამ კრიზისებთან მიმართებით მე ეჭვი მაქვს, ძალიან სერიოზული ეჭვი მაქვს და ეს მე როგორც უბრალოდ ქვეყნის მოქალაქეს და ჟურნალისტს მაწუხებს და მაშფოთებს, რომ ვერ შეინარჩუნებს საზოგადოებრივი მაუწყებელი იმ დისტანციას, რომელიც საჭიროა და თუ შეინარჩუნებს ნამდვილად არანაირი ეგოს ეჭვი გამოთქვეს დღეს ქალაქთან საუბრი. არასამთავრობო ორგანიზაციებმაც გამოთქვეს უბრალოდ ეგეთი ეჭვი დღეს, რომ შეიძლება უკავშირდებოდეს ეს ყველაფერი ხელისუფლების მწვავე კრიტიკის გაქრობის ინტერეს და გძნობ თუ არა იგივე არასამთავრობო სექტორის მხარდაჭერას და საზოგადოების მხარდაჭერას ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, გძნობ საზოგადოების მხარდაჭერას, დიდი ნაწილის მხარდაჭერას, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი გადაცემა სხვათა როგორც ამობდე სხვა მიზანი ჰქონდა მას, ერთი რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, გავლენიან პირებთან საუბარი, ჩვენ ასევე ვცდილობდით რა შეიძლება ხშირად დაგვეთმო ეკრანი ან უშუალოდ იმ ადამიანებისთვის, რომელთა ხმა არის მის ჩვენ საზოგადოებაში, სხვადასხვა მიზეზით, სოციალური გარემოს მიზეზით, მოგეხსენებათ ჩვენს ქვეყანაში ყოველი მეხუთე ბავშვი კლავად სიგარების ზღვარს მიღმა ცხოვრობს და ჩვენ ვცდილობდით რომ ეს ფაქტი ყოველთვის შეგვეხსენებია, როცა ამის საშუალება და ნუ თემატურად იძლეოთ ამის საშუალებას ჩვენი გადაცემები, უმცირესობების წარმომადგენლები, რა თქმა უნდა ძალი ყავს მაყურებელი, ამაში ვერავინ ვერ გადამარწმუნებს რომ არ ყავს, თუმცა ისიც უნდა ვთქვა რომ პირადად მე ამ გადაცემამ, ამ წელიწად ნახევარმა მტრები საკმაოდ შეძინა. არა მხოლოდ იქნებოდა ეს სამთავრობო გასაკუთრებით ეს ბიზნეს ინტერვიუები, ყველას ეს ინტერვიუ ახსოვს, იმიტომ რომ თავარი ღერძი ესე ვთქვა პოლიტიკური და ეკონომიკური ძალაუფლების ეს იყო, ეს შემთხვევა იყო სწორედ მასთან საუბარი, რომ დაზაბულად წარიმართა მაშინ მოვეკეცი, მაგრამ არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ესეთი ერთგული და გულანთებული მხარდაჭერებისგანაც, წერილებსაც ვიღებდი, ლანძღასაც ვიღებდი, ასევე რა თქმა უნდა ჩემი გადაცემა არ მოსწონდათ იმ პირებს, რომლებიც უფრო რაღაც რელიგიური ექსტრემიზმისკენ იხდებიან ან არ ცნობენ თქვა სხვა რელიგიური თუ ეთნიკური უმცირესობების და მით უმეტეს სექსუალური უმცირესობების უფლებებს, ამისთვის მზად ვიყავი, თუმცა ახლა ვერ გეტყვით რომ ძალიან ადვილი იყო ესე ტალღებად ამ აგრესიის მიღება, მაგრამ ნუ მე ვიცოდი რომ ეს ესე იქნებოდა, ვიცოდი რომ ეს ამ გადაცემის ნაწილი იყო, ანუ ასეც არ არის რომ ხო ყველა
უყარდი და ყველას რა თქმა უნდა გაკეთებს. სალომე, აი ამ განცხადებას, რომელიც ახლა ბესიმ გააჟღერა, აწეს ხუთი არასამთავრობო ორგანიზაცია, ეს არის საქართველოს იურისტთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ადამიანის უფლებების და სწავლების მონიტორინგის ცენტრი, ფონდი ღია საზოგადოება საქართველო, კოალიცია მედია ადვოკატირებისთვის, სამართლიანი არჩევნები და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. საინტერესოა, ეს ხუთი ორგანიზაცია პლუს ამას ალბათ ძალიან ბევრი ისეთ ხარდაჭერი გამოგიჩნდება, ალბათ ძალიან ბევრი და პლუს ამას სამოქალაქო პროტესტი. თუ გაითვალისწინებს თქვენი აზრით ის, რომ მოხდეს ამ ხალხის საზოგადოების შეიძლება რომ საზოგადოების მოძღვრების ხელმძღვანელობამ გაითვალისწინოთ ამ ორგანიზაციების და ადამიანების აზრი. აი მე როგორ გითხრათ ახლა ეს? ახლა მოლოდინი როგორი გაქვს? ანუ თავი ეს არის ახლა. მოლოდინი არ მაქვს. მოლოდინი არ მაქვს, იმიტომ რომ მე მგონია რომ ასეთი კიდევ მნიშვნელოვანია ის რომ აქ პესიმისტური არა, რეალისტური ალბათ უფრო. მენეჯმენტის გარდა აქ ალბათ კიდევ სამეურვეო საბჭოშიც იქიდანაც მოგდიოდა სუ სიგნალები, აი იქაც არის ყო კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით რომ თქვა ჩვენი გადაცემები ყოველას მოსწონდა ამას. არა მგონია რომ ეს სპონტანურად მიღებული გადაცემა არის, რომელიც ყოველას მოსწონს. ბატონო, რადიო თავისუფლების კუთხით თუ გაგძლდება თქვენი გადაცემა და გადაცემის მომავალი გვაინტერესებს, როგორი იქნება? ან სხვა არხებიდან ხო არა დაინტერესება თქვენი გადაცემის? გადაცემის მომავალი მეც ძალიან მაინტერესებს. ამ ეტაპზე ფიქრობთ, ამაზე ვშელობთ, მე არ ვაპირებ გაჩერებას, მე ვაპირებ გავაგზელო ეს გადაცემა. სწორედ ნუ იმ შეიძლება რაღაც გარკვეული კორექციები შევიდეს ფორმატთან დაკავშირებით. ასევე მინდა რომ ერთ-ერთი კიდევ ჩვენი ხაზი იყო, რაც შეიძლება ხშირად მინდოდა, მე საუბრა უცხოელ, თქვა პროფესორებთან, კვლევრებთან. სიგნალების ავტორებთან მეტყვეთ ეს სიგნალების ავტორებთან ხო კი ძაგი ამას ის ის როგორი რთულია როცა არ არსებობს თქვენ თაგმარებასთან დაკავშირებით თუ რა დისკუსიები მიმდინარეობს დასავლეთის აკადემიაში, რა არის ახლა აქტუალური დასავლეთის პოლიტიკაში და ნუ ეს ორმაგიში სამაგიში რომ აიყო ბუნებრივია ნახევარსაათიანი ინტერვიუების თარგმნა ამას მე ვაკეთებდი ყველაფერს გახმოვანება ტექნიკურადაც მე ვაკეთებდი ძალიან ძირე რესურსები ქონდა ჩვენ მე ვაპირებ რომ ესეც გავაძლიერო ეს კომპონენტიც და ნუ რაღაც ფორმით არ ვიცი ეს ინტერნეტში იქნება თუ სადღაც მე უსამსახურად არ ჩები მე რადიო თავისუფლებაში ვარ ძალიან დიდი მადლობა თქვენს ფარდაჭერისთვის. აბა ბოლოს თუ შეიძლება მოკლედ როგვითხრათ ჩვენ გვაინტერესებს ყოველთვის როგორ უყურებთ თქვენ როგორ ჟურნალისტი ამ შემთხვევაში აი ამ ყველა პროცესში იგივე საზოგადოებრივი აუცილებლის აჭარის ტელევიზიის როლს იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცი ამ ყველაფრის ნაწილი ვართ და ყოველთვის გვაინტერესებს ჩვენი როლი თქვენი შეფასება თუნდაც რა ვიცი როგორ შეაფასებთ ჯერჯერობით ჩვენთან სიმშვიდეა მე მგონი თქვენთან სიმშვიდეა და ძალიან მნიშვნელოვანი სიმშვიდეა მე მგონი ჩვენი ქართული მედიასთვის ახლა მართლა ისე უბრალოდ როყიო კომპლიმენტებად არ ჩამიტოლოთ ასაც უყურებთ თქვენ ბაღაში ყოველ დღე აქტიურად შევიძლია თვალი ვადევნოთ თქვენს ტელევიზიას მაგრამ ვადევნებ თვალს და რასაც უყურებ ძალიან მომწონს ვინაიდან თქვი რომ სწორედ აი როგორც უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი სერიოზული ჩაღმავებული და დისტანცირებული და არ მოერიდოს კრიტიკას გავლენიანი ასე ვთქვათ ფიგურების ამა ქვეყნისა ამისიას მე მგონი თქვენ ჯერჯერობით ართმევთ თავს ძალიან კარგად ართმევთ თავს და მე თქვენ მხოლოდ გაძლიერებას და სიმძლავრეს და ხარდამჭერებს აი დიდი მადლობა ასე დიდი მადლობა სარედაქციო პოლიტიკის გატარებას გისურვებთ ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის და დიდი სიამოვნებით ვიხილავდით თქვენს განაცემას ჩვენს არხზე თუ ამის რაიმე შანსი იქნებოდა საომავლოთ უღრმესი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ, ქალბატონ სალომე. დიდი მადლობა, ქალბატონ სალომე. სალომე, ასეთიანი გვერდებოდა.